Газгарда, схвак опил магалчином снептан так обширобита царсебов самартлебриви интереси, а кто арахели суплебас молодиним сгавси, сахис экстрадиребиса цистели циркуляри дзебнел схвапиреб. Газгарда, амиса оппозиции зертина цели сгареше, там ткеце були са конституцию цулилебеби, мире були са арчевны кодекси, мамуали арчевны бидак, идем схва темеби, амиса ви са убрат чонст омартан этот, премьер измерчевали Созар Цубари, пасухав чонски итхоз, мога салмат бетон Созар, мадру, Ам შემთხვევაში თქვენ მხოლოდ როგორც პრემიერის მრჩეველი არ ხართ იმიტომ რომ იმ პერიოდში რომელიც კავშირდება ჭაკუას საქმეს მნიშვნელოვან ეპიზოდს თქვენ სახალხო დამცველი იყავით და ამიტომ ბევრი ისე ვთქვათ ინფორმაცია და ეპიზოდი გახსოვთ. თითქმის და მონაწილე ვარ ამ ყველაფრის ნამდვილად. Да. Მოდი დავიწყოთ ჯერ იმით რომ გერმანიის მართლმსაჯულება მიიღოს გადაწყვეტილება მის ექსტრადებასთან დაკავშირებით, მაინც რას უკავშირებთ ამას, როგორ მიიღო ეს გადაწყვეტილება გერმანიის მხარე? Ჭაკუა ცდილობდა დაემტკიცებინა, რომ საქართველოში არ არის სამართლიანი სასამართლო, რომ პოლიტიკური ნიშნით დევნა მსხვერპლი შეიძლება გახდეს და ბუნებრივია გერმანულმა მხარემ კატეგორიული უარი თქვა ამაზე. მან შესაბამისად გერმანულმა მხარემ აღიარა, რომ საქართველოში არის სამართლიანი სასამართლო და არანაირ პოლიტიკურ დევნაზე აქ ლაპარაკი არ არის. Კიდე ერთი შემთხვევა, როდესაც დემოკრატიული ქვეყნები ვარ სამბობენ თქვათ ადამიანების გადაცემაზე, ქვეყნისთვის თუ ამ ადამიანს ემუქრება ქვეყანაში თქვათ წამება ან დამამცირებელი მოპყრობა სასჯელასრულების დაწესებულებებში, ბუნებრივია, რომ ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული საქართველოში და დღეს საქართველოში სასჯელასრულების დაწესებულებებში ვითარება აბსოლუტურად იმ სტანდარტშია, რა სტანდარტშიც აი ყველაზე დაწინაურებულ და ესეთი განვითარებულ დემოკრატიულ ევროპულ ქვეყნებში. ასე რომ ამ მხრივაც კითხვის ნიშნები არ არსებობს, შესაბამისად გადმოცემა მოხდა ყოველგვარი დაბრკოლებისა და პრობლემის გარეშე. Რატო დავსვი ხა ეს კითხვა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს დაახლოებით ერთი კვირის წინ თუ ორი კვირის წინ გარკვეული გაუგებრობა იყო გერმანიის პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში სხვა საქმესთან დაკავშირებით, მართალია, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში გერმანულმა მართლმსაჯულებამ სხვა პრინციპით ხელმძღვანელა. Სხვა საქმესთან დაკავშირებით ის უფრო თქვათ პოლიტიკური მდგენელი იყო, მე რაც განცხადებები მოხდა იმას თორე იქ იყო დიახ, განმარტება იყო ძალიან მკაფიო და ზუსტი, იყო რომ იქ ადამიანმა ჩვენებაში რაც თქვა, ის იყო განცხადებაში თუ პროკურატურის ამ ჩვენებებში დაფიქსირებული განცხადება, მეტი არაფერზე იქ ლაპარაკი არ ყოფილა და ბუნებრივია ის საქმე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ თემაზე ლაპარაკი არის იმაზე, რასაც ხედავთ მთელ მსოფლიოში, როდესაც რუსეთის ხელისუფლება, რუსეთის სახელმწიფო მისთვის არასასურველ პირებს სხვადასხვა ქვეყანაში ქილერებს უგზავნის ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. ეს ხდება ინგლისში, ეს ხდება გერმანიაში და არაერთ სხვა ქვეყანაში. Კარგით, მოდით ჭაკუას თემას დავუბრუნდეთ. მე აღნიშნე კიდევაც, რომ თქვენ ამ პერიოდში იყავით სახალხო დამცველი. Შეიძლება ესე რომ ვთქვათ, ფართო საზოგადოებისთვის დავით ჭაკუას სახელი და გვარი ბევრი არაფრის მთქველი იყოს, მაგრამ ძალიან ბევრი საქმეა, რაც ამასთან უკავშირდება. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ეს არის პერიოდი, როდესაც ციხეში სასჯელახსრულების დაწესებულებაში მასიურად ხდებოდა ადამიანის უფლებების წამებისა და არადამიანური მოპყრობის ფაქტები და სტრასბურგის სასამართლომ არაერთი საქმე დაამტკიცა. აი, უშუალო ჭაკუასთან დაკავშირებით რა ეპიზოდი უნდა იცოდეს მასსახლეობა? დავით ჭაკუა არის ადამიანი, რომლის სახელი კაფიო და კარგად არის ცნობილი ყველა უფლებადამცველისთვის, რომელიც იმ პერიოდში მოღვაწეობდა და მუშაობდა ადამიანის უფლებების დაცვის დარგში, არამხოლოდ ქართველები, არამედ ქვეყნის გარეთაც, ვინც კი საქართველოს თემას ეხებოდა, და ძალიან კარგად არის ცნობილი ყველა პატიმრისთვის, იმიტომ რომ ეს იყო იმ წამებელი მანქანის ერთ-ერთი მთავარი ფიგურა, ისევე როგორც მეგის ქარდავა, დავით ჭაკუაც იყო ის გაგამკურნალიძე, დავით ჭაკუას იყვნენ აი ის ხელმძღვანელი პირები, რომლების ქვემოთაც მუშაობდა წამების მანქანა და საიდანაც უბრალოდ წამების გარეშე ვერც ერთი პატიმარი ვერ გამოდიოდა ლაპარაკი არის თქვა ბოლო ჯერზე უკვე 24000 პატიმარი ერთდროულად და მანამდე ათეულობით ათასმა კაცმა გაიარა ეს წამების და სისასტიკის რა ვიცი საოცრებები რაც იქ ხდებოდა. ახლა კონკრეტულად რაც შეეხება ამ საქმეს, რაზეც მას მისჩილებს, ეს არის ციხის ამბოხის თემა. მე უშუალოდ იქ ვიყავი ციხის ეზოში ამ დროს და უშუალოდ ვხედავდი რა ხდებოდა. ბუნებრივია, ხა იქ ჭაკუა არ დამინახია, მაგრამ მე და გიგა გიორგაძე, რომელიც მაშინ იყო დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მართლმსაჯულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, უშუალოდ შევედით ეზოში და უშუალოდ ვიყავით იქ, უყურებდით როგორ ხდებოდა სასროლი არაღიდან სროლა, როგორ ხდებოდა რეზინის ტყვეების სროლა,
და ну როდესაც პეცრაზმი შეიჭრა მეხუთე დაწესებულებაში ჩვენ შევყევით ფეხთაფეხ, თუმცა ეს რამდენიმე სართულიანი შენობაა სხვადასხვა დერეფნებში და ორი ადამიანი ყველგან ვერ იქნებოდით და ამ დროს მოხდა შვიდი ადამიანის კვლობა. სხვათაშორის საინტერესოა რომ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ სულ ორიოდე თვის წინ კაფიოდ თქვა ის რაც არაერთხელ თქვა საქართველოს მართსაჯულებამ და ქართულმა მართსაჯულებამ რომ ციხის ამბოხის დროს მოხდა ადამიანის სიცოცხლის ხელყოფა და უსაბუთებელი ხელყოფა, ეს იყო მკვლელობა პირდაპირ ამ სიტუაციის მნიშვნელობით, იქ მოხდა ადამიანების წამება, შემდეგ იყო რომ არ კურნალობდნენ ამ ადამიანებს და გადაწყვეტილებები იყო მიღებული არასწორად და აღსრულება იყო არსებ არასწორად. გადაწყვეტილებების მიღებაში ბუნებრივია ეს ვერ მოხდებოდა უშუალოდ პრეზიდენტ სააკაშვილის გარეშე, თუმცა იყო 4 ადამიანი, რომლებიც უშუალოდ იჯდნენ ბაჩუახალაიას კაბინეტში და იქ დათვირობდნენ, ეს იყო თავად ბაჩანა ახალაია, ეს იყო გიგა ბოკერია, ეს იყო ვანო მერაბიშვილი, ეს იყო ზურაბადეიშვილი. იქ ვიყავით. საგისახელებიათ ეს გვარები. მე და ელენე თევდორაძე ვიყავით იქ. მე მალე გამოვედი და 5 წუთი მაქსიმუმ შეიძლება 10 დავრჩი და გამოვედი და ვიყავი როგორც წეგან თქვი ეზოში და ელენე თევდორაძე იყო უშუალო მოწმე და დღესაც აცხადებს ხმამაღლა რომ ის ის არ კატეგორიულად უარყოფს ამ ინფორმაციას. არა, ის იყო 100%-ით ვამბობ და ელენე თევდორაძე არის მოწმე რომელიც ამბობს რომ ის იყო მომსწრე, როგორ მიიღეს გადაწყვეტილება შტურმის და ცეცხლის გახსნის. ამ დროს მე უკვე გამოსული ვიყავდი ეკაპო. ამ შემადგენლობაში, რა. ამ შემადგენლობაში დიახ, რა ამას ამბობს ელენე თევდორაძე და ჩემს გამოსვლამდე ეს 4 ადამიანი ნამდვილად იგი იყო და იმის შემდეგაც კალბატონ ელენე თევდორაძე რასაც ამბობს, იქ იყო გიგა ბოკერიაც ისევ როგორც დანარჩენი სამი. 2006 წელს თუ არ ვცდები გიგა ბოკერი იურიდიულ კომიტეტში იქნებოდა პარლამენტში, თუ არ ვცდები, ანუ რა სტატუსი უნდა ყოფილიყო ეს წარდგენილი. თუ არ ვცდები 2006 წელს ეს პარლამენტის წევრი იყო, მაგრამ სტატუსზე აქ ნამდვილად არ ქონდა მნიშვნელობა, იმიტომ რომ გაგახსენებთ მაგალითად, როდესაც 2007 წლის 4 ნოემბერს მერაბიშვილის კაბინეტში იყო თათბირი, სადაც გადაწყდა ადამიანების ცემა, მოტაცება, მათი ბიზნესების დაწვა, იქ ეცრებოდა ქალაქის მერი გიგი უგულავა, სრულიად არაფორმალური სტატუსით, იმიტომ რომ გიგი უგულავას იქ რა ესაქმებოდა და მითუმეტეს როცა ლაპარაკი იყო მიტინგების დარბევის და ადამიანების ცემის გადაწყვეტილებაზე, იქ ესწრებოდა დათა ახალაია ბაჩოს ძმა, რომელიც იმ დროს საერთოდ გათავისუფლებული იყო თანამდებობიდან და იქ ესწრებოდა ფინანსური პოლიციის ხელმძღვანელი, დღეს ტელეკომპანია რა ქვია ფორმულას დამფუძნებლად რომ უგვევლინა კეზერაშვილი, დიახ, რაშუაში იყვნენ საერთოდ ეს ადამიანები, მაგრამ არაფორმალური მართვა იყო, სწორედაც რომ აი ამ პერიოდისთვის ყველაზე დამახასიათებელი. დღეს ჭაკუას ექსტრადირებით შეგვიძლიათ ვთქვათ, რომ ციხის ბუნტის ამ ეპიზოდთან დაკავშირებით ყველა, ვინც პასუხისგებელი იყო, პასუხისგებელი არის მიცემული და ანუ ეს საქმე შეიძლება ითქვა სამოწურულია სამართლებრივად. ხო, მე ამაზე არ მაქვს პასუხი, ამაზე პროკურატურას გაცილებით უკეთ ეცოდინება პასუხები ან იუსტიციის სამინისტროს. უბრალოდ თვითონ ხშირად ისმება კითხვა ხოლმე და ჭაკუას საქმესთან კიდე ერთი ესეთი საინტერესო თემა, მეორე ეპიზოდი, რომელზეც ახლა მიდის გამოძიება ჭაკუას წინააღმდეგ, რომელიც ეხება ინსცენირებას პატიმრების წამების და აი სწორედ ინსცენირების ეს დამახასიათებელი ხელწერა იყო ნაციონალური მოძრაობის და უბრალოდ რამდენიმე სიტყვით მოუყვები, რას მოჰყვა ციხის ამბოხი. 2005 წლის დეკემბრის ბოლოს დაინიშნა ბაჩო ახალაია სასჯელასრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელად, მას ჰქონდა მკაფიო დავალება პირადად სააკაშვილისგან, რომ მას არავინ პასუხს არ მოჰკითხავდა, ის მას უბრალოდ იუსტიციის მინისტრის საერთოდ შეეძლო არც კი უნდა ეპასუხა მისთვის, ჰყავდა ერთი ხელმძღვანელი, ის იყო სააკაშვილი და ციხეში ჭყალებში წესრიგი უნდა დაემყარებიათ ამ სისასტიკით და წამებებით, მაგრამ ისეთი სასტიკი წამებები იყო, რომ უკვე ორი თვის თავზე მართლა მსოფლიო შეიძლება ამაზე უფლებადამცველები, ჩვენი ოფისი ბუნებრივია, ყოველდღე ამაზე ვლაპარაკობდით, წერდით ბრიფინგები და აი გადაწყვიტეს გაეკეთებინათ ინსცენირება, თითქოს მართლა კი არ ხდებოდა წამება, არამედ ეს იყო დადგმული სცენარები და ერთ-ერთ კანონიერ ქურც უბრძანეს, რომ აი მას უნდა გაეკეთებინა ეს ინსცენირება, ამ კანონიერ ქურთან შეიყვანეს სხვა პატიმარი და ეს კანონიერი ქურდი, კანონიერი ქურდი რა ვიცი, ეგრეთ წოდებული რაღაცა კრიმინალური ავტორიტეტი. ამ სიტყვის თქმაც არ მიყვარს თოლმე. აძლევს დავალებას, რომ ეხლა შენ გაძლევ დავალებას, რომ თვითდაზიანებები მიიყენო, მე რე უნდა დარეკო სახალხო დამცველთან, პოლიტიკურ პარტიებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ისინი აყვირდებიან, რომ და უნდა უთხრა, რომ ცემა ბაჩუ ახალაიამ პირადად და ისინი
აღვირდებიან და მერე ბაჩუახალაიას მოხსნით და ეს წინადღეს დაამონტაჟეს ის კამერას საუბარი არის ჩაწერილი და მიზანი რა იყო რომ ეს ბიჭი რომ მართლა ესე მოიქცეოდა ამის შემდეგ გამოაქვეყნებდნენ კადრებს და იტყოდნენ რომ აა მაგრამ ეს ხო დადგმულია და ყველა ის რაზე საქამდე ლაპარაკობდით არის ტყუილი ამას იგონებს სახალხო დამცველი იგონებენ პოლიტიკური პარტიები იგონებენ უფლებადამცველები ამის შემდეგ მეორე ეტაპი იყო რომ უნდა ეცემათ ეს ბიჭი და მართლა მიეყენებინა თვითდაზიანებები ისა თვითდაზიანებები კი არა დაზიანებები ამისთვის და რამდენიმე პატიმრისთვის კიდეც და ესენი რო იყვირებდნენ შემდეგ უკვე გამოაქვეყნებდნენ ამ ჩანაწერს. ამ დროს მოხდა გაუთვალისწინებელი რამ ამ შეურაცხყოფის პასუხად ერთ-ერთმა პატიმარმა ბაჩუ ახალაიას დაარტყა ხელი, ბაჩუ ახალაია წაიქცა და აქ უკვე სპეცრაზმმა ვეღარ მოზომა და მოხდა ისაც პრაქტიკულად სიკვდილამდე მიიყვანეს ეს პატიმრები. და ეს უკვე ისეთი სისასტიკე იყო რომ ამას მოხვა ახმა ორიჯერ ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში რომელიც გადაედო შემდეგ გვერდით მეხუთე საპყრობილეს და დაიწყო ამბოხი აი ეს იყო და მაგრამ ხოლო 7 ადამიანი კი არა პრაქტიკულად ყოველდღე რო ციხეში არ ყოფილიყავი და ყოველდღე კატეგორიულად რო არ მოგვეთხოვ ამ პატიმრების მკურნალობა დაჭრილების და ზოგიერთი დაჭრილი ჩვენ აღმოვაჩინეთ ძალიან ბევრი გაცილებით მეტი მსხვერპლი იქნებოდა მათ შორის აი ეს ორი პატიმარიც თვითდაზიანებები რო უნდა მიეყენებინა თითქოს და მეორე პატიმარი ასევე რომელიც უსასტიკედა იქნა ნაკცემი აი მართლა ვაიძულეთ რომ მათთვის ოპერაციები გაეკეთებიათ თორე მათი სიცოცხლის გადარჩენა უბრალოდ იქნებოდა შეუძლებელი. ბატონ სეზარ, ინტერპოლის მიერ იძებნებოდა დავით ჭაკუა, თუმცა გვახსოვს მისი გათავისუფლება ავსტრიაში პირველ ჯერზე ესე მოხდა. ასევე იძებნება დათა ახალაია, გვაქვს მოლოდინი იგივე მეგის ქართავასთან დაკავშირებით. ანუ შეიძლება ითქვას რომ აი ჭაკუას მსგავსი მოლოდინები შეიძლება სხვა ყოფილ მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით ჰქონდათ, რატო ვერ ვამყაროთ მაგალითად იგივე სახის ასეთ წარმატებულ სამართლებრივ წარმატებულ კომუნიკაციას ექსტრადირებასთან დაკავშირებით იგივე უკრაინასთან მიმართებაში. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ აუცილებლად დადგება დღე, როდესაც ყველა ეს ადამიანი აგებს პასუხს. რატომ ვერ? Ну, თქვათ უკრაინასთან დაკავშირებით არ ვიცი, რაღაცა სხვა თემები არის, უბრალოდ როდესაც ჩვეულებრივ კრიმინალს, რომლის ყველა საქმე არის დადასტურებული არა მხოლოდ ქართული სასამართლოების მიერ, არამედ ბრალი დადასტურებული, არამედ ხშირ შემთხვევაში ევროპის სასამართლოს მიერაც, ყოფილ პრეზიდენტზე მაკლაპარაკი ნიშნავ შეულად და რაღაცა რეფორმებს აბარებ, უბრალოდ ძალიან გაუგებარი და ძალიან არამეგობრული ჟესტია ამავე დროს ქვეყნის მიმართ, მაგრამ ნუ გაუგებარი ალბათ ყველაზე რბილი სიტყვა ამ შემთხვევაში. ახლა თვითონ უკრაინისთვისაც არ მინდა ნამდვილად ეს ადამიანი იქ ყავდეს, იმიტომ რომ მეგობარი ქვეყანაა, მაგრამ ნუ ასე გადაწყვიტეს რა უკეთ. ზოგადად პრობლემა არის სხვაგან. უკრაინას არ გულისხმობ, თქვა ძალიან ბევრ ქვეყანასთან ევროპის ქვეყნებთან მიმართებაშიც, როდესაც ჩვენ გვაქვს გამოცდილება, რომ პირველი პრეზიდენტი პრაქტიკულად პუტჩით იქნა ჩამოგდებული და მიდიოდა დევნა პირველი პრეზიდენტის მომხრეების ქუჩებში დახვრეტები გვახსოვს და არერთს ლაპარაკობენ და ლაპარაკობდნენ მაშინაც იგივე რუვას რა ქვია ნიკას ძმა გიორგი რუვას მონაწილეობაზე ამ დახვრეტებში ხო როდესაც არაერთმა ადამიანმა მიიღო მაშინ ტოვლის სტატუსი შემდეგ შევარდნაძის პერიოდში შემდეგ იყო სააკაშვილი და არაერთმა ადამიანმა მიიღო ასევე ტოვლის სტატუსი მათ შორის პოლიტიკური ტოვლილი მათ შორის ჟურნალისტებმა თქვათ ვახტან კომახიძე მათ შორის ბიზნესმენებმა თქვათ ქიბარ ხალვაში არაერთმა პოლიტიკოსმა ამის შემდეგ როცა იცვლება კიდევ ხელისუფლება ქვეყანა ზოგადად და შენი 30 წლიანი გამოცდილებიდან გამომდინარე უყურებენ ძალიან ისეთ რა ეჭვის თვალით და მძიმე პრიზმაში და ამიტომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილებები პოლიტიკურია სწორედაც რო ევროპული სასამართლოების თუ ევროპული მთავრობების მხრიდან პოლიტიკური იმ თვალსაზრისით რო იმდენად სისხლის სამართლის საქმეს კი არ უყურებენ არამედ უყურებენ იმ 30 წლიან გამოცდილებას და ფიქრობენ რომ გავიდეს დრო რა დავრწმუნდეთ რომ ნამდვილად ამ ქვეყანაში არის მართლმსაჯულება თუმცა ის საქმეები რომლებიც იმატებს ყოველდღიურად რო გადმოცემები თუ იგივე ევროსაათ სამართლოს გადაწყვეტილებები რომლებიც ერთ-ერთში ადასტურებს ჩვენი სასამართლოს გადაწყვეტილებებს ძალიან ჩვენს მეგობარ ქვეყნებს და იქაურ სასამართლოებს თუ მთავრობებს არწმუნებს ყოველდღიურად რო საქართველოში ნამდვილად არის მართლმსაჯულება და საქართველოში ადამიანის უფლებების სისტემური დარღვევები არ არსებობს ხოლო ინდივიდუალური დარღვევები რაც ხდება სხვაგანაც და ნებისმიერ ქვეყანაში ამ შემთხვევაში მართლმსაჯულებად გას
ისეთ დონეზე, რომ ეს გამოძიება არის შესაძლებელი. ბატონო სოზარი, თქვენი ხელისუფლებაში მოსულის ერთ-ერთი მთავარი დაპირება იყო სამართლიანობის აღდგენა და სამართლიანობის აღდგენის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი იყო სწორედ წინა ხელისუფლების პერიოდში ჩადენილი დანაშაულებების გამოძიება ყველა იმ პირის პასუხისგებაში მიცემა, ვინც უშუალოდ მონაწილეობდა ამ საქმეში და ევროპულმა სასამართლომ არაერთხელ დაადგინა, თქვენ თვითონვე აღნიშნეთ, რომ არაერთი მძიმე დანაშაული მოხდა წინა ხელისუფლების პერიოდში. Самартლიანობის აღდგენის ეს პროცესი, ეს ნაწილი თქვენთვის დამაკმაყოფილებელია, კარგად მიმდინარეობს? Იმიტომ რომ ყოველ ადამიანების ქართულ გამოთქმას განცხადებების მოგისმენია თალბათ, ხო? ქართულ გამოთქმას გავიხსენებ, სამართალი ურმით დადის, მაგრამ აუცილებლად მივა ყველგანო, შეგვიძლია უფრო მძიმე შემთხვევაც გავიხსენოთ და მძიმე მაგალითი ნაცისტური გერმანია, როდესაც დღესაც კი შეიძლება მონახონ ვინმე ადამიანი, ვინც პასუხი უნდა აგოს და დღემდე არ უგია პასუხი და ათეულობით წლების განმავლობაში გრძელდებოდა სასამართლო პროცესებიც და ამ ადამიანების ნაცისტი დამნაშავების მართსაჯულებისთვის წარდგენაც. მე მგონია, რომ მთლიანობაში სამართლიანობის აღდგენის პროცესი ქვეყანაში მიდის დამაკმაყოფილებლად. ძალიან კარგად მესმის, რომ უამრავი ადამიანია, ვისაც წაართვეს ქონება და დღეს შეიძლება ვერ დაუბრუნდეს, უამრავი ადამიანია, ვინც ფიქრობს, რომ მისი უშუალო მწამებელი ჯერ კიდე სასჯელს არიხდის, უბრალოდ შეიქმნა რეჟიმი და პირველი პოლიტიკური პასუხი ამ რეჟიმს გასცა ქართულმა ხალხმა და მეორეც ისე ვამბობ, ძალიან ბევრი ადამიანი ციხეში ადგეს, ძალიან ბევრმა ადამიანმა უკვე მოიხადა, ძალიან ბევრი ადამიანზე ზებნა არის გამოცხადებული და რაც თავარია, რეჟიმის შემოქმედთა უმრავლესობას დაერქვა თავისი სახელი. იქნებოდა ეს ადეიშვილი, თავის სახელში გულისხმობ მე სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას, ადეიშვილი იქნება, მერაბიშვილი, ზააკაშვილი თუ სხვები, ზოგზე ძებნა არის, ზოგზე განაჩენები არსებობს, ზოგმა ერთი მოიხადა და მეორე სხვა სამართლო პროცესები მიდის და ასე შემდეგ. დანარჩენი ხა ჩვენ არ ვართ ახლა ესეთ რაღაცა უკაცრიელ კონძულზე, სადაც ჩვენს გარდა არავინ ცხოვრობს და ბუნებრივია ხშირად ისევე როგორც გერმანიის შემთხვევაში იყო, გვხდება რაღაცა ისეთი დაბალანსებული გადაწყვეტილებების მიღება და ყოველთვის მხოლოდ სამართლით სამწუხაროდ ვერ მოდით სხვა თემებზე გადავიდეთ, მათ შორის წელს მთავარ პოლიტიკურ მოვლენაზე, ეს არის არჩევნები და პლუს ამას მიმდინარე ორგანიზაცია. მე შეიძლება ცუდად იქნეს გაგებული, როცა მხოლოდ სამართალს ვამბობ, გულისხმობ იმას, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მეგობარი ქვეყნებიდან არ ხდება ექსტრადირება იმ პირებისა, რომელთა ბრალი მართლა დადგენილია უტყუარად და თუნდაც იგივე ევროსასამართლოს მიერაც შეიძლება იყოს დადგენილი ხშირ შემთხვევაში, მაგრამ მაღალჩინოსნებზე ვაპარაკო, ბუნებრივია. იგივე სააკაშვილთან დაკავშირებით, ეხა ევროსასამართლოს არ თქვია, რომ გირგულიანი საქმეზე 7 წელი ან 15 წელი მიუსაჯეთო, მაგრამ ევროსასამართლოს მიერ კაფედრად არის დადგენილი ამ ადამიანის ბრალეულობა და იგივე ციხის ბუნთან დაკავშირებით ფაქტია, რომ შეუძლებელი იყო სააკაშვილის გარეშე. მაგრამ ნუ იმის ნაცვლად, რომ მოხდეს მისი ექსტრადირება, მოხდა გარკვეულ არც თუ მაღალ, მაგრამ მაინც თანამდებობაზე დანიშნა. აი ამას გულისხმობდი, როცა ხშირად ისე არ ხდება სამართლის აღდგენა, როგორც ვთქვათ, მოსალოდნელია და მოლოდინია სამართლიანობის აღდგენის კუთხით. კარგი, ისტორიული გადაწყვეტილება ეწოდა საკონსტიტუციო ცვლილებების ამ ცვლილებებს, რომელიც უფრო მეტ პროპორციულ სისტემას გულისხმობს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ 2024 წელს სრულად პროპორციული უწერია კონსტიტუციაში, ხომ არ გადაიფარა ამ მოვლენებით ის, თქვენთვის რომელი უფრო ისტორიული, მაგრამ მე ხე გამახსენდა, რომ თქვენ საერთოდ მაჟორიტარული სისტემის მომხრე ხართ და არ ვიციეთ ახმებით თუ არა როი მაჟორიტარული მომხრე ხართ. მე ვამბობ, რომ ის ნახევრად პროპორციული, ნახევრად მაჟორიტარული, რომელიც იყო საქართველოში, ყველაზე უკეთ ასახავს საქართველოს რეალობას და ყველაზე კარგია, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბუნებრივია ეს ნამდვილად იყო ისტორიული გადაწყვეტილება. ის რაც მივიღეთ, მეორე პროპორციული, მაგრამ ეს დროებითიც და ვიტყვი რატომაც მე, რომ ვთქვა, პარლამენტში ვყოფილიყავი, ამ გადაწყვეტილებას დაუჭერდი მხარს არა მხოლოდ იმიტომ, რომ როგორც გუნდის წევრი უმრავლესობაში, რასაც გადაწყვეტით, იმას დაუჭერდი მხარს, არამედ იმიტომაც, რომ ამ ისტორიულ მომენტში ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მართლა 30 წელია ქართული პოლიტიკური სპექტრი, ხასკაოს ამ პოლიტიკური სპექტრის უმრავლესობა და არა ქართული ხალხი ამბობს, რომ პროპორციული სისტემა უფრო სამართლიანია, უფრო კარგია და ჩვენც უნდა გადავიდეთ ამაზე, რომ დავინახოთ
Верт мак нас сдебоде да даурчет мере пропорциузе, тунца ме майц гония ро гава ткват 10 15 цели შეიძლება гацилебит адре. Да, халхში гачтеба гаргоуцухрили имис гамо ро ис гацилебит стабилури да стори система онда давабрунато, магнам даванебот амас тави, радганас политикури спектрис абсолютури уморалесоба амас амбопс укве, равици 2000ული ту ара, зоги 2000ული да ძალიან ბევრი 1000ული წელია და მათ შორის ჩვენი გუნდის უმრავლესობაც ამაზრზეა. ამიტომაც ბუნებრივია რომ ეს იყო ამ ეტაპზე ძალიან სწორი გადაწყვეტილება და განსაკუთრებით იმის გამო რომ მართლა საოცრად პოლარიზებულია ქართული პოლიტიკური სისტემა და ეს პოლარიზება ხშირ შემთხვევაში ორ პოლიტიკურ ძალას შორის, მათ შორის ერთ-ერთი მართლა კრიმინალური პოლიტიკური ძალა და ამ ორ პოლიტიკურ ძალას შორის დაპირისპირებას ვერ ასცდა. მეორე გადაწყვეტილებაც რომ 1%-იანი ბარიერი იყოს დროებითად და ამ ეტაპზე, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ორპოლარული სისტემის დამთავრებისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება და გაცილებით უფრო მრავალფეროვან პოლიტიკურ ძალებს და პოლიტიკურ დებატებს შესაბამისად ვიხილავთ პარლამენტში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ოპოზიცია გამოეთიშა ამ პროცესს, ანუ ბოლო ორ კენჭისყაში, ბოლო ორი მოსმენაში არ მიიღო მონაწილეობა, მათ ჰქონდათ წინაპირობა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ცვლილებები დამტკიცდა და შევიდა საკონსტიტუციო ცვლილება. Რამდენად მომგებიან პოზიციაში ჩადგა ხელისუფლება, თუ გავითვალისწინებთ თქვენს პოზიციას, რომ მაინც ფიქრობთ, რომ მაჟორიტარული სისტემა უნდა დარჩეს ქვეყანაში? Არა, მე ვთქვი, რომ ამ ეტაპზე ეს იყო ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება და არც ვფიქრობ, რომ უნდა დარჩეს. Მე ვამბობ, რომ თუ ეხლა ის არასტაბილურობა, რაც ახლავს სრულად პროპორციულ სისტემას, თქვათ, რაცაც ხედავთ იტალიაში, რის გამოც იტალიამ საერთოდ ნაბიჯი გადადგა უკან, შეიძლება წინ, არ ვიცი რომელია, მე მაინც გონია, რომ წინ, თქვათ, რაცაც ხედავთ ისრაელში, არაერთ სხვა ქვეყანაში, ну ჩვენთვის ბელგიაში, ხო, ჩვენთვის შეიძლება გაცილებით ძიმე იყოს ვიდრე იმ ქვეყნებში. ხა ერთი არის ბელგიაში, რომ რამდენიმე თვე ან რამდენიმე წელიც მთავრობა არ ყავდეთ და მთავრობის ფორმირება ვერ ხდებოდეს და იყოს დროებით იმ მთავრობა, იმიტომ რომ ვერ ხდებოდა ხდება კოალიციების შეკრა და მეორეა რამდენად გავძლებთ ჩვენი პოლიტიკური სისტემა აი სამეზობლოში იმ ოკუპირებულ ტერიტორიებთან ბიროცა გაქვს და როცა ყავს პრორუსული ძალები ქვეყანაში პარტიებს გულისხმობ და აი ამ ვითარებაში რამდენად გავძლებთ ჩვენ ასეთ რყევებს, ეგ ცალკე საკითხია, მაგრამ ისევ და ისევ პოლიტიკურმა პროცესმა დღეს ეს მოიტანა, ხვალ ღმერთმა ქნას, რომ გაამართლოს ამ სისტემამ თუ არა და იქნება სხვა პოლიტიკური ძალები, რომლებიც დააყენებენ და ეს არ მოხდება ბუნებრივია 2-3-5 წელიწადში, ამას შეიძლება იყოს ძალიან გრძელვადიანი პროცესი, როცა თავიდან დაიწყება ფიქრი ამაზე. ამიტომ ამას ერთი წუთით თავი დავანებოთ, რამდენად მომგებიან პოზიციაში. Мне кажется, что в этом случае сасцаули чайдина, и твит ликвидации и характерис актები чайдина ჩვენმა ოპოზიციამ, რომელიც ჯერ ითხოვდა ამ ყველაფერს, მათი და მე როცა ნახეს, რომ ხდება ზათვართ მისაღებად და ყოფნის ძალებიც რომ მივიღოთ, მაინც იმედი ჰქონდათ, რომ ჩავარდებოდა და გაემიჯნენ ამ პროცესს, იმიტომ რომ ყოველდღე უდევს პულსი ხელი მათაც საზოგადოების განწყობებზე, ისევე როგორც ჩვენ და ძალიან კარგად იციან, რომ ნულოვანი შანსი აქვს არა მხოლოდ გამარჯვების, არათუ გამარჯვების, არამედ აი რაიმე სერიოზული ძალებით შესვლისას პარლამენტში და აი ამ მომენტში მათ მაინც ჰქონდათ იმედი, რომ ჩავარდებოდა ეს პროცესი და თუ არ ჩავარდებოდა, თქვათ, იმას მაინც იწყოდნენ, რომ ეს არის რაღაც ერთპარტიული ცვლილებები, მაგრამ გავიმეორებ ამის ხარაკირი გაიკეთეს მათ არა მხოლოდ ქართველი ხალხის და ქართველი ამომრჩევლის თვალში, სადაც ისედაც არ იყო მათი მიმართულება ძალიან მაღალი, არამედ იქ სადაც ისინი ძალიან ბევრს მუშაობდნენ და ცდილობდნენ ჩვენი მეგობრების დარწმუნებას, რომ თითქოს ჩვენ არ გვინდა გარკვეული ცვლილებები. იქაც ყველამ დაინახა, რომ სწორედ დესტრუქციული ძალა, დესტრუქციული ოპოზიცია არის ის ორი ნაციონალური მოძრაობა, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს, რომ მათ მიერ მხარდაჭერილი ცვლილებები ჩავარდნენ. და ეს პოლიტიკური თამაშის მიგება ნიშნავს იგივე ავტომატურად არჩევნების მოგების შანსის გაზრდასაც? რჩევნების მოგების შანსი ჩვენ გვაქვს მაღალი იმის გამო, რომ მაინც მაღალია ხალხის ცდობა ჩვენს მიმართ, ეს ყველა გამოკითხვით დასტურდება, მაგრამ ამით უბრალოდ მათ კიდე მეტად დაკარგეს შანსი, რომ თუნდაც რაღაცა სერიოზული წარმომადგენლობით იყონ პარლამენტში. კარგით, კიდევ ერთ საკითხს, არჩევნო კოდექსი ამასაც კენჭი ღარ ამიგინერებს. თუ ეს გამოიწვევს იმასაც, რომ საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ჩვენ გვენდობა,
ჩვენ არ გვენდობა უფრო სწორედ დაკარგავთ ჩვენს მიმართულება და ეძებენ რაღაც ძალებს საბოლოოდ დაინახავენ რას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა და დაიწყებენ სხვა პოლიტიკური ძალების ძებნას, ესეც შეიძლება ძალიან კარგი პროცესი იყოს, იმიტომ რომ იქნებ დადგეს დღე, როდესაც გამოიკვეთება ქვეყანაში მართლა ღირსეული ოპოზიცია, რომელიც ქვეყნის მართვაშიც მიიღებს მონაწილეობას და არ იქნება მუდმივად ქვეყნის აქცევაზე ორიენტირებული. თუმცა მაინც მხმარ ფიქრობთ, რომ საარჩევნო სისტემებთან დაკავშირებით ამა თუ პოლიტიკური ძალის დამოკიდებულება არ იქნება ამომრჩევლისთვის ერთ-ერთი მთავარი ამოსავარი პრინციპი, როდესაც ის არჩევანს გააკეთებს. ანუ ამომრჩეველი, როდესაც არჩევანს აკეთებს, დობას უცხადებს პოლიტიკურ ძალას, უცხადებს უფრო სხვა პრინციპებიდან გამომდინარე. ბუნებრივია, მაგრამ მე ვთქვი, რომ ეს ფაქტი კიდე უფრო განამტკიცებს იმ ხალხის ხედვას, ვინც ვინც იცოდა რომ ეს არის მავნებელი დესტრუქციული კრიმინალური ძალა. საარჩევნო კოდექსი იყო ჩვენი ევროპელი პარტნიორების ერთ-ერთი მთავარი მოწოდება, რომ შევიტანოთ ოდირის რეკომენდაციები, გავითვალისწინოთ, გამოვასწოროთ საარჩევნო კანონმდებლობა, რომ შემდეგ უფრო მყარად ვიყოთ წარმოდგენილი ოქტომბრის არჩევნებზე და საერთოდ აღარ დადგეს ლეგიტიმაციის საკითხი, არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ. მოხდა კენჭისყრა, შევიდა ბევრი ცვლილება საარჩევნო კოდექსში. მოუშვით კარლ ჰარცერის შეფასებას. მე მინდა წაკითხოს ეს შეფასება და მე თქვენი აზრით მაინტერესებს. სასურველი იქნებოდა უფრო ამბიციური რეფორმების განხორციელება ოთოდრის მიერ რეკომენდებულ საკვანძო სფეროებში, როგორებიც ამომრჩეველზე ეწოლა დავების განხორციელება და საარჩევნო კომისიების დაკომპლექტება. წუხარ რომ ახალი საარჩევნო კანონმდებლობის უფრო ფართო პოლიტიკური მხარდაჭერის მიღების შესაძლებლობა ხელიდან იქნა გაშვებული. თქვენთვის ამ შეფასებაში ანუ გარკვეული წუხილი ჩანს, რომ რაღაც საკითხები მაინც დარჩა გაურკვეველი. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ კარლ ჰარცელს და ყველა ჩვენ იმეილჩებს, რომლებიც ფასილიტატორები იყვნენ ამ პროცესში და მართლა მათი მხარდაჭერა იყო საქართველოს მხარდაჭერა და პოლიტიკური პროცესის სტაბილიზაციის მხარდაჭერა საქართველოში და ძალიან კარგად მესმის მათი იმედგაცრუების, რაც არაერთხელ გამოხატეს არაერთ განცხადებაში ოპოზიციის დესტრუქციული ქმედებების გამო. და მეორე, რაც შეეხება ეუთო ოდირის რეკომენდაციებს, მათი აბსოლუტური უმრავლესობა იქნა მიღებული, თუმცა დარჩა რამდენიმე საკითხი, რომელიც არ იქნა გათვალისწინებული, ვერ იქნა გათვალისწინებული ისევ და ისევ ოპოზიციის დესტრუქციული მოქმედებების გამო და რაც ყველაზე საოცარია, არასამთავრობო ორგანიზაციების ასევე დესტრუქციული პოზიციის გამო. მაგალითად, ეს შეეხება სიძულვილის ენის აკრძალვას და სიძულვილის ენის კრიმინალიზებას. სხვათა შორის ეს არ არის პირველი საკითხი იგივე არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. მაგალითად, ეკრი არის ესეთი ევროპაში სიძულვილისა და ევროპაში სიძულვილისა და დისკრიმინაციის წინააღმდეგ კომისია, რომელსაც არაერთხელ მოუწია რეკომენდაცია, მათ შორის ჩემი სახალხო დამცველობის პერიოდიდან ეს საკითხის ულიდგა, რომ სიძულვილის ენის კრიმინალიზაცია მომხდარიყო, მაგრამ როგორც წესი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც თვითონ იცავენ ევროპულ ღირებულებებს და დემოკრატიულ ღირებულებებს, ამ საკითხში სწორედაც რომ ეწინააღმდეგებიან ყოველთვის აი ამ რეკომენდაციებს და ეწინააღმდეგებიან იმას, რომ საქართველო დადგეს ცივილიზებულ რელსებზე და გავხდეთ ცივილიზებული სამყაროს. აი რა უნდა მოქმედეს ეს, რას გულისხმობს ეს? ამის შესაძლებელი, იმიტომ რომ სიძულვილის ენასთან დაკავშირებით პრეტენზიები არა მხოლოდ ოპოზიციის მისამართებით, ოპოზიცია ამბობს, რომ ხელისუფლებაც ხშირად იყენებს სიძულვილის ენას მათი ოპონენტების წინააღმდეგ. და გამოგვაყენებინებინებენ, ჩვენ ვთავაზობთ, რომ სინიც იგივე სამყაროს გამოგვაყენებინებენო. ხო და რო არ გამოვიყენოთ, ამისთვის საჭიროა მოხდეს საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, რომლითაც აიკრძალება სიძულვილის ენა. ისინი წინააღმდეგი არიან, არა დარჩეს, არავითარ შემთხვევაში არ აკრძალოთო. ჩვენ მეუბნებით, რომ მემორანდუმს მაინც მოვაწეროთ ხელი, სადაც ამასაც აკრძალავთ კიდე რაღაც თამაშ წესებზე შევთანხმდები და ვიტყვით, რომ ამას არ ვიზამთ, კარგად მოვიქცევით. ამაზეც არ მოდიან. რა თქმა უნდა, ჯობია ეს იყოს საარჩევნო კოდექსში ცვლილებები და თუ საჭიროა კიდე შესაბამის სხვა კანონებში ცვლილებები, ვიდრე მემორანდუმი, მაგრამ მემორანდუმი მაინც დავდოთ ხო და ამაზეც კი არ მოდიან და აი ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს რომ მართლა აწუხებდეთ სამართლიანი არჩევნების ჩატარება, სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლა, ფეიკ ნიუსების წინააღმდეგ ბრძოლა, ისინი უნდა მოგვიწოდებდნენ პირველ რიგში, რომ ეს ცვლილებები შევიტანოთ და
გავითვალისწინოთ ჰეუთოდირის რეკომენდაციები და აი მათი მხრიდან არის წარმოუდგენელი და გასაოცარი პოზიცია რასაც წინააღმდეგებია. რამდენიმე თვე რჩება არჩევნებამდე ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორს, სტრატეგიულ პარტნიორს დიდი იმედია მოლოდინი აქვს რომ ეს იქნება სამაგალითო არჩევნები და ჩვენ ერთგვარ ტესტს კიდევ ერთხელ ჩავაბარებთ დემოკრატიის თვალსაზრისით. Ну, ბოლო არჩევნებს თუ გადავხედავ ძალიან ძიმე წინასაარჩევნო პერიოდი იყო საპრეზიდენტოს გულისხმობ. Გაქვთ მოლოდინი რომ ამჯერადაც საქართველო მართლაც კარგად ჩააბარებს არჩევნების დემოკრატიის ტესტს. ბოლო არჩევნებს საპრეზიდენტოს მეუბრუნდები თქვენს დაბართვით ახსენეთ. Икак скара ай им им сорет им арчевнებიდან ძალიან კარგად ჩანს რატო არ უნდა სიძულის ენის აკრძალვა ამ იმ არჩევნებში ყველაზე კარგად გამოჩნდა ეს სიძულის ენის ტირაჟირება სიძულის ენა წარმოუდგენელი რამე ხდებოდა პირველ ტურამდე როდესაც ავიცი თავლაფის დასხმა პრეზიდენტობის კანდიდატზე წარმოუდგენელი ტყუილების მოგონება მართლა კგბ-ს ყოფილი თანამშრომელი და მე არ მჯერა რომ ყოფილი არსებობს და დღესაც მათი პრეზიდენტობის კანდიდატს გულისხმობ გრიგოლ ვაშაძეს აბრალებდა ადამიანს რომლის მთელი ოჯახი წინაპრები და მთელი მისი ცხოვრებაც გატარებული არის საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ბრძოლაში დესოვეტიზაციაში და კომუნისტურ პარტიის წინააღმდეგ ბრძოლაში იმას აბრალებდა რუსეთის აგენტობას აი წარმოუდგენელ რამეებს იგონებდნენ და ჩმახავდნენ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით აი ეს იყო სიძულვილის ენის კლასიკური გამოვლინება და ნუ პირველ და მეორე ტურებს შორის უკვე ადეკვატური პასუხი გაეცა ჩვენი მხრიდანაც თუმცა ეს იყო მხოლოდ აი ამ ორი კვირის განმავლობაში თერთმეტის განმავლობაში მეორე ტურამდე რაც ყო დარჩენილი მანამდე იყო აბსოლუტურად აი ესეთი დავარცხნილი კამპანია პრეზიდენტობის კანდიდატის გაბატონის სალომეს მხრიდან და მეერობროდ იძულებული გახდა თვითონაც და ამ შემთხვევაში ჩვენი გუნდის დაუდგა გვერდით რომ ადეკვატური პასუხი გავგეცა ხშირ შემთხვევაში თუმცა ეს მაინც ნამდვილად არ ყოფილა ის სიძულვილის ენა რაც მათი მხრიდან მოდიოდა იყო უბრალოდ ჩვენი მხრიდან მხილება მათი ქმედებების ამიტომ არ უნდათ მათ ეხლა დღესაც რომ ماشي კანონით აიგზავნოს სიძულვილის ენა რაც შეეხება არჩევნებს აი დარწმუნებული ვარ და ვარწმუნებ ყოველას რომ ეს იქნება ძალიან ღირსეული არჩევნები როგორც ჩატარდა ყოველი არჩევნები 2012 წლის შემდეგ სადაც ამორჩეულს იქნება თავისი ნების თავისუფლად გამოხატვის საშუალება და დარღვევები პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ რომ დასული იქნება ნოლზე. ძალიან დიდი მადლობა, სოზარ სუბარი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.